დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. ირაკლი ყოფახიძე მაგც ამ აქციაში ნაციონალების საფრთხე დაინახა და განაცხადა. ნაც მოძრაობა როგორც მორიელი აღარასოდეს აღარ უნდა დავასვათ საზოგადოებას. მაგისინ უგეშინე ჩემო ირაკლი. საზოგადოებაზე გველი როცა შემოხოვლ იმას მორიელი ვერ მიენგარ. ერთი წუთია ვსაუბრობ, თითქოს ცოტა დრო გავიდა, თუმცა ამ დროში ქვეყნიდან 100 კაცი წავიდა. ეს კერძების მომზადებას ასწავლით უმაღლეს დონეზე. ვიცი ის რომ საზოგადოებამაც ალბათ რომ უცხოეთში გაქვთ განათლება მიღებული. სამივეს დონეები ვართ. ჩაროს ხდებიან კოცები. ნახეთ დღეს 22 საათზე ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.